ინგუშეთის პრეზიდენტის იუნუს პეკევკუროვის მკიცებეთ რუსეთის მიერ აფხაზეთისა და ეგრეთ წოდებული სამხრეთოსეთის დამოუკიდებლობის აღიარება ჩრდილოეთ კავკასიაში სეპარატიზმს არ გააყვიჯებს. არც აფხაზეთი და არც სამხრეთოსეთი საქართველოს შეمدგემლობაში ნებاقופლობით არასდროს შედიოდა. ინგუშეთი კი ხალხის ნების თავისუფალი გამოვლენა იყო და ინგუშები რუსეთის შეمدგემლობაში ერთ-ერთი პირველები შევიდნენ. ჩვენ შორის არანაირი მსკავება არ არის თუმცა ზოგი დაძაბულობის მორიგი ტალღის გამოწვევას ცდილობს განაცხადა ევკურომ. ნიშევე შეფასებით კოსოვოსა და სამხრეთ კავკასიის ვითარება ერთმანეთს იმით გავს, რომ ორივე შემთხვევაში ადგილი ჰქონდა გარედანჩარევას. ძგავსება ის იყო, რომ გამოიყენეს ერთნელი ტექნოლოგიები და ეს ასე იყო არამხოლოდ ჩვენთან. ყולםიც სფერადი რევოლუციების შესახებ რომლებიც პოსტსაბჭოთა სივრცეში მოხდა. ასეთი ტექნოლოგიები არსებობს და მათ იყენებენ. უბრალოდ ეს აქ უფრო სისხლიანად გამოვលინდა ვიდრე ბალკანეთში განაცხადა ევგურომ.